Mă or Marina Margalitașvili. Vigep monaceleobas proiectchi, ძალიან ბედნიერი ვარ ამ პროექტით, იმიტომ რომ ძლივს მომეცა საშუალება, რომ ამ კუთხით ამემაღლებინა კვალიფიკაცია, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ არ მუშაობ ახლა ამ ეტაპზე და შემდეგ გეგმავ რომ ვიმუშაო. Ყოველთვის მომწონდა ფრჩხილთან მუშაობა ბავშვობიდან. Ძალიან მინდოდა რომ მესწავლა, არ მქონდა ამ საშუალება და თქვენი წყალობით მივაღწიე რაღაც პატარა შედეგს და დიდი იმედი მაქვს რომ ეს შედეგი გამოიღებს იმ დიდ შედეგს რისკენაც მივილტვი რომ ვიმუშაო და მქონდეს სტაბილური შემოსავალი. Მიხარია რომ ვიღებ ამ პროექტში მონაწილეობას და დავეხმარები ადამიანს რომ შეიძინოს ახალი პროფესია. Ძალიან კარგი მოსწავლე მყავს, ძალიან კარგად მომყვება და მომავალში მალე დაიწყებს მუშაობას.